ისევ იქნება თუ არა ალპები ევროპაში წყლის მთავარი რეზერვუარი. მეცნიერები პასუხის პოუნა საფრანგეთში, ლე კონტამინ მონჟუას ბუნებრივ ნაკრძალში ცდილობენ. ევროპული პროექტის Waterwise-ის ფარგლებში მკვლევარები სათავეების შემკრები აუზის მდგომარეობას სწავლობენ, რომელიც მაღალი მთებიდან ჩამდინარე იმ ნაკადულებისგან შედგება. ევროპის კონტინენტის ყველაზე დიდ მდინარეებს რომ კვებავენ. ჩვენ ვაგროვებთ არსებულ მონაცემებს, ასევე ისეთ მონაცემებს, რომლებიც ზოგჯერ აკლია საერთო სურათს და შემდეგ ამ ყველაფრის საფუძველზე გაიმართება დისკუსია, რათა დავრწმუნდეთ, რომ ეს ადგილები მომავალში საცხოვრებლად ვარგისი იქნება. ეს მთის ნაკადული, რომელზეც მონბლანის ცნობილი მარშრუტი გადის, მრავალმხრივ ზეწოლას განიცდის, მასზე გავლენას ახდენს ენერგეტიკა, ტურიზმი, სოფლის მეურნეობა და თან იმ მთის მასივში მიედინება, სადაც გლობალურ საშუალო მაჩვენებელზე ორჯერ უფრო სწრაფად მიდის დათბობის პროცესი. მხოლოდ ისეთი ადგილის დაცვა შეგვიძლია, რომელსაც კარგად ვიცნობთ. Waterwise-ის მსგავსი პროექტის მთავარი აზრი ის არის, რომ გავაფართოვოთ ცოდნის არეალი და შესაბამისად დაცვის ხარისხის გაიზრდება. ისიც უნდა გავითვალისწინოთ, რომ ეს მთა საერთოდაც წყალი მთავარი ფაქტორი იქნება ამ ზერო სივრცეში. აქ აგროვებენ კლიმატის, ჰიდროლოგიის, ბიომრავალფეროვნებისა და სოციო-ეკონომიკური ხასიათის ინფორმაციას. Waterwise-ი თავს უყრის მრავალფეროვან ინფორმაციას, რომელსაც ერთიანი ციფრული პლატფორმის მეშვეობით ერთმანეთს უზიარებენ. მაგალითად, ადგილობრივი საზოგადოება და ოფიციალური პირები შესაძლოა დააკვირდნენ მდინარის ნაკადსა და წყლის სიჯანსაღეს, რათა შეიმუშაონ ადაპტაციის სტრატეგიები. ჩვენ კლიმატის ცვლილების გავლენას განვიცდით, სულ უფრო მეტი წყალი გვჭირდება და სულ უფრო ხშირია ექსტრემალური მოვლენები. აშკარაა, რომ მკვეთრად იზრდება ისეთი დღეების რაოდენობა, როდესაც მდინარეში წყლის დონე იკლებს. მუშაობთ ისეთ ჰიდროლოგიურ და სოციო-ეკონომიკურ მოდელებზე, რომლებიც საშუალებას მოგვცემენ წინასწარ განსაზღვროთ, თუ როგორ შეიძლება წყლის რაოდენობა ან წყალზე მოთხოვნა მომავალში სხვადასხვა კლიმატური სცენარის პირობებში. პროექტ Waterwise-ის მთლიანი ბიუჯეტი 2.700.000 ევროა, რომლის 60%-იც ევროკავშირის თანადაფინანსებაა. ამ პროექტში 6 ევროპული ქვეყნის 16 საპილოტე ადგილია ჩართული. პროექტის მეორე მნიშვნელოვანი მიმართულება საზოგადოების ცნობიერების ამაღლებაა. ევროპის სხვადასხვა ქვეყნიდან ჩამოსული და სხვადასხვა დისციპლინის შემსწავლელი სტუდენტები იმ სემინარებში იღებენ მონაწილეობას, რომლებიც სამომავლოდ მთიანი რეგიონების წყლით მომარაგების საკითხებს ეძღვნება. ჩვენ შევადგინეთ სცენარი, თუ როგორ შეიძლება ამ რეგიონის ჯერ რისკები გამსაზღვრეთ და შემდეგ შევადგინეთ გარკვეული პროგრამები, თუ როგორ გადავლახოთ დაბრკოლებები. ჩვენთან ერთად მუშაობს ის ხალხი, ვინც სოციალურ დარგს სწავლობს, ასევე გარემოსდამცველები, ტექნიკური მეცნიერების წარმომადგენლები. ყველა ამ ექსპერტული ცოდნის შეკრების საფუძველზე იქნებ შევძლოთ კარგი მომავლის შექმნა, მაგრამ უნდა ვიჩქაროთ. მართლაც კლიმატის ყველაზე ცუდი სცენარის მიხედვით მეცნიერები გვაფრთხილებენ, რომ ალპებში მყინვარები შესაძლოა 2010 წლისთვის მთლიანად გაქრეს.